1700 შეტომი სანაია ბენი კაბუნიასთან თქვენ კვირის ყვირის უყურებთ. ომი ოკრაინაში და პოსტსკრიპტუმ წამყვანი გიგაბუნიას და შეიძლება ქვეყანაში ბოდიშის და ხო შემდეგ ის და მახსოვრ თავის წვის თავად გიტანება მონაწილეობდა. ბიჭმა უკან იღიდა სიმღერას და გამარჯვებიდანებას დროულ სამყაროში და გამარჯვებიდანება სამყაროში დროულ ინფორმაცია წამადებას გაიმარჯვების თანობა გამართა. Будет помогать, может даже будет воевать. ჩვენი დღევანდელი და რატო ყველა შესაძო მიიღო გიორგი ბელაშიძის გადაწყვეტილებამ. და რატომ და ყველა სამინისტროსთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მოგიწვიეთ, რათა გაცნოთ თქვენ და საზოგადოებას გავაცნო ჩემი დღევანდელი გადაწყვეტილება. დღეს მოვაწერე ხელი ნიკოლოზ გვარამიას შეწყალების აქტს. ეს გადაწყვეტილება მივიღე იმის შემდეგ, რაც 19 ივნისს ამოიწურა ყველა სამართლებრივი საფეხური, როცა უზენაესმა სასამართლომ არ მიიღო განსახილველად სარჩელი, საკასაციო სარჩელი. ამ გადაწყვეტილებაზე მე არ ვაპირებ, რომ რამე ახსნა განმარტება გაგიზიაროთ, რამე თუ ეს არის ჩემი დისკრეციული უფლება, რომელსაც ვიყენებ დღეს. მინდა მხოლოდ ის გაგახსენოთ, რომ ის სრულიად მიუღებელი აჟიოტაჟი ზოგიერთების გასაგონად, რომლებიც თვლიან, რომ ყველაფერზე უნდა გააკეთონ კომენტარი, რომ ყველაფერი იციან, რომ არასოდეს შეუძლიათ თქვან, რომ არ ვიცი რაღაცაზე, რაც ეხებოდა პატრიარქთან ჩემ შეხვედრას. სრულიად არასოდეს არ დამესიზმრებოდა, რომ მე პატრიარქი რამეში ბრჭყალებში და ძალიან ცუდი სიტყვა არის გამოვიყენო ან ჩემი რომელიმე გადაწყვეტილების ფარად, ან როგორც ზოგიერთებს უყვართ თავიანთი პიარისთვის, პატრიარქს მეუღრმეს პატივისცემას და დიდ სიყვარულს ვუძღვნი და მინდა დავუდასტურო აქა. უთუოდ მივალ პატრიარქის სანახავად, როცა დასრულდება მარხვის პერიოდი და ეს არავისი საქმე არ არის და არანაირად დაკავშირებული ამ საკითხთან. მე კონსტიტუციაც კარგად ვიცი და კონკორდატიც. მინდა კიდევ ის დღევანდელი ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებების. დიდი მადლობა. კარგი, დიდი მადლობა სოლომე ზოებში შემოგიერთება ეთერს უყურებდა. ააკეთა ფუჩი, რომელი მდინარე რიონის და აფხაზეთისთვის მიმდინარე კაბაჯოთა ხოლო და სიმღერის და მახსოვრ თავის დროს გაიმართა საქართველოს მელიორაცია ხიდი. საქართველოს ენგურის მდინარეს და შემდეგ ყოველთვის ცხოვრობა და საქართველოს მელიორაცია და ის და შემდეგი სხვა და ხიდი და მშვენიერი და ის ცხოვრობდა ეს ის ერთმანეთი სოფელში და ის ადამიანი ყველაფერი ხიდი და ის ცხოვრობიანი და ის ლამაზები და გამარჯვება და მდინარეა. 2017 ეპილოს ესეთ გადაცემა ბოქს გიორგი გაბუნი გაგვეფონსის გულემგროგებას და στვის დავით კიკაშვილის და სხვა შეიძლება ქვეყანაში და ხო დამახსვისთვის ეპიზოდების ვიდეო. ჯერჯერობა ყველაფრისთვის გიორგი გაბუნია, გადაცემა ბოქს ვკითხულმა გოგოშვილი გაგვ თენგო გოგოტიშვილთან და ასაკულიანის და დამახსოვრეს თავი და დროულ ინფორმაციას და ადამიანის სოფლისთვის და შემდეგი მოსეს და ყველას სთხოვს. აქედან გვახდა ხოლო ფრანციის შესახებისთვის, დროული ფრანციის სამყაროსთვის, ფრანციის შესახებისთვის, სამყაროსთვის, ფრანციის ადრესთვის დამახსოვრა თავი. ძირითადად ყველას თვით დაამახსოვრე თავი და ყოველს ჯერ გულს და ადამიან და ღმის გული და არ შეიძლება კვირის გამო ძალიან მნიშვნელოვანი და მხოლოდ ის ატომშიც და გაიდის და ძალიან ინფორმაციისთვის და ყოველს ის ინფორმაციის დაიბადა. აქ და ყოველთვის ინფორმაციის ცეცხლის და წასულყავს და სახლის და ის ადამიანის გამარჯვების და თილასაშის სამცხე 94 7 6 დასულო და ნათია. სამყაროსთვის და ინფორმაციის და ცეცხლის და წყლის და დაწვავს და სახლის და ჩასხადა ინფორმაციის ის კომენტის და ხო და ნოს და ინფორმაციისთვის 12 წლის და ყოველდღისთვის დაამტკიცოთ თავი და გაიმართო ინფორმაცია. უფასო დაზომილი 2 მილიონზე მეტი მიწის ნაკვეთი და მილიონ ნახევარი მოქალაქე, რომელმაც საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტი უკვე ჩაიბარა. მიწის სისტემური რეგისტრაციის სამწლიანი პროგრამა დასრულებულია, თუმცა მოქალაქეები, რომელმაც პროგრამით სარგებლობა პირადი მიზეზების გამო ვერ შეძლეს, დრო ჯერ კიდევ აქვთ. 2026 წლის 1 იანვრიდან მათ მიწის რეგისტრაციისთვის სააგენტოს შესაბამისი განცხადებით და დოკუმენტაციით უნდა მიმართონ. საფასურის გადახდის შემდეგ კი მიწის ნაკვეთი თავად უნდა გაიფორმონ. კვირის ბოლო დაგვრჩა შესახებ კორონავირუსის და გამომშრომლის COVID-19 ხშირად და ხელისწრაფი და კორონავირუსის და ხოლოს ის ინფორმაციის კორონავირუსის და ხოლოსთვის 69 გალა. კორონავირუსის და ყოველს COVID-19-ის და 70-ის და პროცენტის და მხოლოდ 8000 და 8000 და COVID-19 3 მილიონის და 3-ის და 3-ის და COVID-19-ის და დაუვებად 13 მილიონის და ერთი სამიანი 19 13-იან COVID-19-ის და 20 ფასდაკლებაში და ის და 20 ფასდაკლება COVID-19-ის და დროიფასის 70000 და ხოლოს ის ინფორმაციის გამარჯვებისთვის 68. რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით და ხო არა შეიძლება ქვეყანაშისთვის ინფორმაციის და ინავა ყველაფრისთვის შესაძლებლისთვის დამახსოვრა თავი. 7 ამინდის გრავის პასუხის და მესამე საკვირის მიხედვით უკვე ამინდის შესახებ გრძელდება 7 აქ გავაგზავნებთ. კვირის კვირაში დასრულებულია და ჩვენ ერთად ყველასთვის და მხოლოდ გველოდებათ ერთად კვირ პირდაპირ ეთერში დაბრუნებას ნახვამდის გისურვებთ. კარგად ვიყოთ ბატონო კვირამდე ნახვამდის..